ეს არ არის პრინციპები. მე შენთვის არასდროს მსგავსი არაფერი არ მისწავლებია. პრინციპები როგორ არ არის მისო? დია მე მაგად მივეძიე და მაგად დარჩათ. აბა ერთი ფული მიმეცა თუ დარჩებოდათ? შენი გაჯიუტებით ჩემხსოვნა საყენებს შეურაცხყოფს. რას მეუბნები ბიჭო, რას მეუბნები გაჩო? შენი სული ზუსტად მაგად შეურაცხყოფს კაცო. წიგნიც არ მკითხე, მინდოდა თუ არა, ისე დააწერე. გიმართალი ხარ, მაგრამ მე ხომ სიურპრიზი მინდოდა. მე ასე მოვიქცეოდი. ამ წიგნს შეუმჩნევლად და უხმოდ მივუბრუნებდი. მართალია, დაგჩენიათ მეთქი გეტყოდი. ამით ყველაფერი გასაგები იქნებოდა. არ მიძრაგავ. მაგნები ვერასდროს ვერაფერს ვერ გაიგებენ რომ იცოდნენ. ადამიანი საკუთარი თავისთვის იქცევა, როგორც იქცევა. და არასწრისთვის ეს ხომ იცი? ამიტომაც უნდა მიგეცა წიგნი და ამ თემაზე საუბარი დაგესრულებინა. ახლა მხოლოდ იმას ვფიქრებს, რა შეგჭამა ამ ბიცოლამისის წიგნით. შეიძლება მართალი ხარ, მაგრამ მე გავბრაზდი გენაცა. ბრაზი კაცის მტერია. სულ ამას გეუბნები. მიშიკოს რომ ხის ცხენს ართმევდი ხოლმე, იმ დროიდან მოყოლებული. მიშიკოს ხის კი მეუბნებოდი მას. გულმა ვიწყი კი, სხვების გულმა ვიწყობისად მიიღავი. რომელსაც იაზა? ლამერა! ხომ გიტყარი გამახვიძე მეთქი? ფინდლს უნდა დაურეგო რვაზე! იმალებას ნაბუზა. ხომ რამდენი ხანი დაიმალება ან საათ? ში მოვიყვანაკ და გავაჯმევინებ შიშულს. აი ვაფშე არ მეواسება ეს ტენდენცია ქალაქში რომ აღარ ვწნობე ნორმალურად. ხოდა ჩვენი ბრალია. უბრალოდ ნაგასა დრო არ გავდივა. ეგ ჩვენი ბრალი კი არ არის, ხომ? აი ამ გამოსიღრებული ბავშვების ბრალი რომ დაეხეტებიან აკეთებით. რა გეგონება არ იყოს ვაკეში? ან საჭმელი, ან სასმელი, ან კლუბი, ან ნაშობა. და ვაკეში რა კლუბებია რა შეჭი? მე რა გავხსდეს თო? ჯოჯ მარია! ძალიან გაცი. ჯოჯ მარია! შავლეთი. მოი მაიჩი. შავლეთი, როგორ ახარ? რატომ არ მოდიხარ ჩემთან? ძალიან ცუდად ხარ თუ ძალიან კარგად? სულ მინდა მოსვლა, მაგრამ ვერაფერ ვერ ამოვედი. ბროკოლის სუპი მაინც არ მოგენატრა. ბროკოლის სუპიც მომენატრა და ბაზარიც მომენატრა რა, მაგრამ ის უსაქმეებია, აქ და ვერ მოვიდა. გელოდები იცოდე. მოვალ, მოვალ. კიდე გამოუშვი ჩუბინიძე და მოვიდა? კიდე მოვიდა, კი. სერიოზულია რა? არა. თბილისური დეპრესია, მაგრამ ეს ენდემურია, так что я знаю, что делать с этим. შენ. ой, мальчик. მე მანქანით არ ვარ, ხოსიკა მანქანით. და გავაყვანებ თქვენ თავს რა. რა თმინდა მიყვანა? всего 300 метров здесь, раз мы убнели. Ну да, 300 метров. Ну как вот и приставочек, всё равно я не правильно. Хоси. О. Тёть Мария, гайყვანე რა сахлонде, раз. გამარჯობა, კმაწილე. გამარჯობა, დაბძანდი. რა შავლეთი, ну рад гинда, ну. А, რა თმინდა კაცო, აბზანაი. მადლობა. აი, გავიჩი. დასაკეთებნიცა? შავი არაფერს. მოწყდი რა ეხა მაგ ტელეფონს, საქმე მაქვს. რა საქმე? ნიც. მართლა შენ ხوار დაუწერე იმ ბავშვის რაღაც? არა. რაღაც ძალიან გერჩიან. აუ, არ მიყვარს ეს ტასო და მაბრალებს ახლა რაღაცებს. მომისმინე. თუ ძალიან ბლატაობა დაგიწყეს ან რამე მსგავსი მე მითხარი, კარგი? კაი, გეტყვი. ხო იცი რომ შენ თავს არავის არ დავაჩაგრინებ.
ვიცი. ტოშკა, ერთ სამი დღე დარჩი და მერე წავდიად. აჰ, ტონი, სამი დღე ვერ დავრჩები. დღეს დავრჩები და წავახვალდილით. გაიგო, დარჩი, დარჩი, ამ სანაკის არაფერი არ უჭირს უშენოდ. რა იცი, დოჩი? არ მინდა ბავშვებს გაკვეთილი გავუცდინო ასე ტყუილობრალოდ. აო. ისე ბიჭი როშევა სკოლაში მერე მოგეწოს აქე ჩამოსლა. და იქ მივიყვან ჩემთან. სანაკში გოგო. მე აქ ზივარდა ტვინს ვიჭყლი და მილანში ვასწავლო ბავშვ სკოლაში თუ თბილისში მეთქი და შენ ვაფშე სანაკში წაიყვანე? თი? რა უჭირს მერე? მე იქ ვიქნები. ვიქტორი ოჩიგავა იქნება კიდე იქ. არა ჩვეულებრივი მათემატიკოსია. ჰირმა ქოიორგი და შენ ახლა ამის სახელი მომაფიქრებინე სახელი. სახელი? ეხოც ბიჭს ამბობს? ყველა ბიჭს ამბობს და ეხოს რაიანა მოუბრუნდება ახლა. ვინ ყველა დოჩი, ვინ ყველა? წადია წექიმთან. წავალ მე გამოწერილი მაგ და მაგედო თორე ეგერ კლავ მიმსიოდან ასიზმარი ნახა შენ გენაცვალე. სიდამკედო ამოჩოთკა ბიჭი და რა თქმა უნდა ესენი მე ჩემე ტანით კიდე გრძნო მამას. მუშო მოგდე ეხო მუს მიწინ სახალს. დოშკა. ჩვენ ვფიქრობთ რა მეტი აღარ შემიძლია რა გამისგეს თავი უკვე რა. დავითი? დავითი კი არა და გიორგი კიდო და ლუკა და ნიკოლოზი და მათე. კაი, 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 მოვიფიქრებთ რამეს. რა მე იმისთანამდე და მარტო მაგას რო ერქვას, მარტო მაგას. მარტო მაგას რო ერქვას? მაშინ? მარკუსი. აგერტონი ანტონიუსია და ბავში მარკუს ანტონიუსი გამოვა. კაია მარკუსი. ზანგაია და. ჰმ? მარკუსი არ მენდა? იმ ქართულ მომღერალს არ ქვია მარკოს მეტრეველი თუ მიდგარენ. მუშო მოკოდენა. კაი. ლუციუს ანტონიუსი. ნაკლები არა? ლუციუსი მაგარიში კარნე სახელია, ტონი. რა ვიცი გადა მე მოფერებით რა უნდა დაუძახო რა. ტონი. ლუ. ლუ. კაი კაცი იყო მაგი. კაი. აი რა ვიცი. ნორმალური. დაიმალე მეთქი რა. კი დაიმალა, მაგრამ მე ვიღარ ყვაულობ ლაპარაკი მინდა. ანუ мама შენ მე კი არა შენ უნდა ცემა. გავარ ახლა მე ვინმეს ფცემე? რა ვიცი. სახეზე რო ვატყობდეთ ქალები ვინმის იმცემელი, ამდენი კაცი კი აღარ ფცემდა ქალებს. არა და ეთყობათ ხო იცი? კაი და მე რაში უნდა დაგეხმარო? გაგიგო სად არის? არაფერი ისე არ უხდება ახალგაზრდა გოგონას, როგორც მიხვედრილობა. ისე მე რატომ მეტყვის? რავი, ეგ ხო დებილია. შენ თუ მიწერ, უეჭველი გიპასუხებს და გეტყვის კიდეც სად არის. და მე რო გაიგებს რომ მე ვთქვი? არა, ვერ გაიგებს. რავი, ვეთყვი რომ ბიძა ჩემი მუშაობს სუსში და იქიდან ვიცი რა. აი. აღმოთ მართლა შეეშვი რა. ისაც აგრესიულია, თან ეხა ცალმხრივად არის შეყვარებული და სამაგად უფრო აგრესიულია. შენ ხო არ გისწორდება? ა. აი მამუკა მამუკაშვილი შენმა სიყვარულმა ორანგუტანგად რომ აქცია. ხო, კაი რა. ო, მოკლედ გამიგე და მომწერე რა. აი. პირობას ვდებ, ინტელექტუალურ გასაუბრებას არ გაცდება ჩვენი კომუნიკაცია. ეჭვის არ მეპარებ. ა. ისე იმის მერე იმ ბარში ხო არ ყოფილი? არა. გინდა დღეს აღამოს წავიდეთ? არა, არ მინდა. კარგი. რაკენი? რა რაკენი, მაცა დედო. გოგოს ეგრევე ნახატი უკან როგორ წავართვა? როგორ გინდა? ან გადაიჯვი თავზე უკვე. ეძ მობას პიცავარ, ეგ ნახადე ბიჭო, თაკოს არ ვაჩუქე. და შენ როგორ ჩამოხსენი, ეს და ვიღაც ნაშას მიეცი, თო. დამაცადე და მოგიტან მეთქი რა. გამოვარდ. აი, ხარაშო. იცდი. როგორ გამოგივიდეს არაფერი მერე? სულ აღარ მოვიტანს, ხო? შენ კიდე რა მოგივიდე? არ შეგიძლია წარმოიდგინო რომ ვითომ მე მაჩუქე? რა შენ გაჩუქე, ბიჭო, რა შენ გაჩუქე? ეგრე რომ არიგებდე ნახატებს, ეე! და რო იყიდოს? ხა.
ой, ხო ვალების აღება დაიწე კიდე ვიღაც ნაშების გამო. იტურ გაიზარდე შეჩიმა. მაგრამ მევასება იგი. მა თუ გევასება, აჩუკე შენი თირკმელი. ჩემ ნახატებ შეეშვით. ჩემი თირკმელი არ უნდა. მოანდომე მერე. და მოეჯმევინე ჩემი ნახატი უკან. და ჩაგაზი ხე შეშარია მოსოტანე. ელვირი. რა იყო მაგული? რა გამიხეთქე გული? რატომ არ წამოხედი მარინაშვილის დისერტაციის დაცვაზე და მერე ბანკეტზე? არ მცალაო ხო მითხარი? არ მცალა და იმიტომ. და დღეს ხომ მცალია? გადმოგეტანა გუშინდელი საქმე დღეს და დღევანდელი უსაქმურობა გუშინდა. წავიდოდით მარინაშვილის დისერტაციის დაცვაზე. აი, რა მინდოდა მარინაშვილის დისერტაციის დაცვაზე? ფიზიკა მე არ მესმისდა. დისერტაციაზე კიდე ა დიეტაზე ვარ. ვერ ხდები ხო რა მინდოდა? აი რა მაგული, აი რა თქინდა ეს ფიზიკოსი რძალი გამანგებინე. ჭკვიანი, დაგვეჯდება მთელ ოჯახს თავზე. და გაღლეტილი. ნუ ახლა თუ მაინც და მაინც ცენტრში არ დაიწყო მუშაობა, რა ვიცი. ხო. არშველის არაფერი რა. სულ ზურგს უკან სისინი მესმის და ჩემს სულსაც ეს სისინებია. აი რა სისინი, რა სისინი, ეგ შენ გეჩვენება რომ ყველა შენზე ჭორაობს. თორე ახლა კვარტლის ბოლოა და ყველა წყლი. ფეხებზე კიდია შენი ამბები. ო გეგონო შენ. კაი, გნახავ. და ნუ ნერვიულობა თინეიჯერი გოგოსავით. ის ისტორია კაი იყო, მაგრამ ის დაივიწყეს და ამაზე ისევ ჭორაობ. კაი. მოვიფიქრებ რამეს. გოცნი. კაი. და ნუ ნერვიულობ. შენ ვიღაც ყავს? მე? ო, შენ საყვარელი ვიღაც გახვა. აი რა. რა საყვარელი რეებს ამბო? ალბათ სამსახურში და იქ რომ არ ახარ? სახში გივარდება ტელეფონის ხაზიდან. სამსახურში საყვარლის თავი კი არა, ჩემი არა მაქვს. იცი რამდენი საქმეა? მოახერხებ შენ. გაიძვერა ბიჭი ხარ. კაი რა დედა, რა გაიძვერა ბიჭი? თუ კიდე ეკუჩას კითხე რომ არავინ არ მყავს საერთო. ეკუჩა შენ უკვე გადაიყვანე შენ მხარეზე. აი რა ასლაპარაკო. ეგ ჯერ შენი ძმისშვილია და მე რე არსებობს დანარჩენი სამყარო. არ არის ეგრე. კაი დედა, რა ნუ ლაპარაკობ ესე რობოტივი? ხო იცი რომ მეშინია? იმ დღეს თამბაქოს ნაფშვენები ვიპოვე შარჯის ჯიბეში მანქანაში რო ვაგდებდი და ურეკე ეკუჩას. ეკუჩა ელვირი კიდევ ეწევა მეთქი? არაო, მაგული მამიდა. არ ეწევაო. არ ვეწევი და იმიტომ. ა და იქ უკვე მივხვდი რომ ეკუჩა შენ ჭკუაზე ყავს გადაყვანილი. ოდერა შენ ჩამისვი. და ეფექტური მუშაობა შენ მოსთხოვე. ხო და კვირას დავპატიჟებ მარინას და მის შვილს. აი რა დედიკო რა. არ დაპატიჟო რა. მე ვიფიქრე რომ დებილი ვარ და ჩემთვის სულს ეცებ რა. დავპატიჟებ, დავპატიჟებ. რახან ამხელაბი ჩენით არ მოყავს ცოლი. აშენ მე მოგიყვა. და მე რე შეგრძხვის. აი ხო. მოვიყვან. აი ჩაიარო სამ საპარლამენტომ და მოვიყვან. უკვე 4 პრეზიდენტი გამოიცვალა ამ დაპირებებში. აი რა არ მესმისიცი, აი რა დგინდა ეს ჩემი ცოლი, ა? რა დგინდა? ხო იცი მე დაიწყება, არა მე უფრო მიყვარს ელვირიკო. არა შენ უფრო გიყვარს, როგორც ხდება ხო? კლასიკა რა. ვიცი, ვიცი, როგორც ხდება, მაგრამ შაკარი მაქვს და მე რომ რამე მომივიდეს, ვინ მოგხედავს? კაი რა დედა რა. ახლანდელი ქალების მოხედილი არ გაიშო.
წამოდი ერთი ჩემთან სამსახურში, გურამი უნდა გაჩვენო, როგორი საროჩკი დადის. თან ერთი ცოლი კი არ მაქვს. პირველი, მეორე, მესამე, რა ვიცი, საყვარელი. აუწია, აუწია, გაილამღერის. და კვირას არ დაგავიწყდეს მარინას გოგოსთვის ვარდების ყიდვა. ბარემ ნაილას მოვიყვან ცოლად. შენ გიმღერებს და მე თავს დამანებია. არა, არა. ნაილა ცოლად არ გამოგეთქება. Ну, не гений. Не Мамардашвили, конечно, но очень. Да, да. Ва, Елене. Ну, гагиге мисамарти. Мртла? А, мокцэрра. Диди мадлоба. Ха, огон ჩვენი პირობა ძალაშია, იცო. Холд ინტელექტუალური შურისძიება. კი, კი, კპირდები. შეიძლება вообще ვერც მიხვდეს შური რო ვიძიე. კაი. ერთი ლეონარდო ტყაიაშია. მეორე ლეონარდო გოდოგანში. სულელმა კიფარცვანიამაც დაარქვა თავისუფლოს ლეონარდო, თორე გარეში კარნა სახელია ესე, ა? და ჩვენც დიკაპრიო დავარ, ბატონო, ჩვენი ერთი სახელია. დიკაპრიო არ ქვია იმას ტანჯულის გოგოს. 4 წელს კი გახდება ისე უკვე ამასაბაში. კი. ანი მიდი რა მე მოგიყვე გაღერთი კარი. აღებგად რა მინდა შენი თქვა. ძია? ამას ვიზღე დავჭემი თვალე ვიღა მოგზარ ბრიდრი. გამარჯობა. ზასტი ბრიდრი. ვონ ბიძე მეჩარება ახლა მე ძალიან მეჩარება სულ უგუნი გამოგზავნე შეკიდან და დავხდე უნდა. ა კრიშა ბატონმა თქვა დარჩაო წიგნიო თქვენსა და მიუტანეო და მოვიდანე რა აი შენგან დაცვალე ბრიდრიხი ასე კი დოსადგეჩქარება დარჩე რა მეჩქარება ძალიან წავიდე უნდა ლამე ბუძი მარაფელი არ დაგაბარა ჩემთან როგორ დამარა დამარა მიუტანეო ეს წიგნი ფთხილად რა მოვიდანე და წავიდე ლამე მადლობა კარგი გავიდა ნენია დავა ჯგირო გამოგვიერე მე დავლი ვერ დიგა როგორ არის ზორე მაგრამ ლაჯოკე მოალმე აუშე ა? რა იყო ახლა ეს? რა იყო? რა იყო და მე გამებრანჭა ეს იყო? გული დამწყდა გუშინ რომ არ მოხვდი. ვიწყენ აქ და იმიტომ. ვიწყენ? როგორ მეწყინა რომ ვიწყენ? ანუ არ მაჩვენებ რას ხატავ და თან სულ მე მალაპარაკებ. აბა ის ჯობია ლაპარაკს რომ არაცდიან და სულ თავისას ყვებიან. არა. არც ეგ ჯობია. მე პირიქით მინდა რომ ჩემთან კარგად გძნობდე თავს. არა, კარგად ვარ, უბრალოდ სულ ერთი და იგივე. ხოდა სადმე წავიდეთ? არა, ეს უკვე პაემანია. აბა ხატო არ გინდა და რა ვქნა. მე როგორ აგიხსნა რა? პაიმანის მიღმაც უნდა გამოდიოდეს პაიმანი. კარგი. აი მომიყევი მაგალითად აი ნახატის ისტორია. ან და არა იცი რა მომიყევი? ცველ შეყვარებულებზე. ეგ არის ჩემი საყვარელი თემა. ყოფილები. კარგი. ვინ გიყვარდა? რატომ? როგორ? რატომ შეგიყვარდა და მე რატომ დაშორდი? მოკლედ მესამე კლასში ვიყავ. არა, ვასიკო, მომისმინე, მესამე კლასი ძალიან ინტერესოა. მაგ დროს ყველას ან ჩანთას ურტყავდნენ, ან ნაწნავებს წიწკნიდნენ, ან საღეჭრაზე შუქნიდნენ. რო დაკაცდი და სერიოზული ურთიერთობები დაიწყე, მე რა მომიყევი? რა გჭირს ეს? რა ცვანეერი? ხო, ეს სირთულე მაქვს. ბევრნაირი ვარ და საშინლად ცვალებადი. მართლა ჯობია რომ 4-ვე ერთად არავიდეთ. ხო. მოდი მე და ლუკა დავრჩები და თქვენადით. ვაი. ლუკა.
პიცა იყიდეთ და ჩვენ ჩამოვალთ. კარგი. წავიდეთ. ვინ არის? მიცას მეგობარი ვარ. მენები უკეთე ალბათ შემოდით. წამოდით. ნიცა. ნიცა. შენთან არის.